დაბით მეგობრებო, მე ვარ STG და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars. თოკოსთან ერთად, თოკო მიესალმე. მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს გადავიღებ Brawl Stars-ს ხიდან. მეგობრებო, მე ვარ ახლა 4064-ზე, თოკო არის თოკო 97000-ზე. თოკო აგუშინ გამოწერა თამაში და ახალი დამწყებია, ცოტა ნუბი არის. მეგობრებო და დალაიქება არ და გავიწყდეთ. და გამოწერა. კარგი გავწყდეთ. კარგი დავიწყოთ. ჩამი, ეს ნაუშენები გიკეთია? არა. კარგი. რომ მეკეთოს ვერ გაიგებს ხმას და რაღაც. აბა, ბუმ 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 ბუმ. ყველა გაესრული. აჰა. Boom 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 boom. Yes. Easy. Просто рато гитулис маги имеებს. Имитаро убиваю. Ой, ми. А, шни мука. Yes, мукда. Кедагалодები რა. А, сам შენ გასოცხდები რა. ჩემი თავი უნდა დავასპაუნო. Пиу! Аба сам не идти ხო. Кавсти. Амичаде. Watch out, you like him. Why me? Took away guy here, huh? I'm the new ragazza. Yes, ragazza. Oh, he gets! Oh, he gets! Ese yo latro. Oh, he gets! Oh, he gets! Toko! რატო თამაშობ? ბათლ რინ გაწერია. გამოხედი. ბათლ რინ გაწერია, თამაშობო. არა, გამოდივარ, ცოტა ინტერნეტი მიძრავს. მეგობრებო, და ცოტა. და ცოტა თოკოსმა დაწყვეტილადის მის. აი მეგობრებო, ამას ახლა თოკო რო უკვე გაკეთდება, ვიდეოს დავაპაუზებ და როცა გაკეთდება გავაგზელებთ ვიდეოს. ახლა კი დავაპაუზებ ვიდეოს. მეგობრებო, გავაკეთეთ ეს პრობლემა. კაი. დაგიბრუნდით. ესე იგი, მე ბიტო გასამდეს. დიახ, ვიწყო, დავიწყო. კაი. თოკო მე ფეხბურთი ჩავთოთ, ე? ფეხბურთი სტორი რა. მე. წავიდა. ბრაული. Boom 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 boom. მეგობრებო, თუ ხმაური ისმის ბოდიშით არ შემჩნევთ რა. კარებს ხურავენ და ისინი. ვახ, თუ ყაკ ბიბი არის, მეც მყავს ბიბი. უი, ხა ისა მეთქვია. მეგობრებო, თოკოს ყავს 4 ბრავლერი, მე კიდე 16 ბრავლერი. და მე თუმა დავიღებ ამებს. ნამ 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 ნამ. ოღონდ უნდა მოკლეს ბიბი რა. აი ეს ჩემ თავი აიღე. და ხო. თუoverlineთ რატო თამაშობ? ბიჭო, აქ ორი პამია ე. ორი პამი. ორი პამი. ერთი მოკალი. უი, ერთი პამის მოვიდა, ნახე. ჩემ თავი გადავაგდო. მოვიდა, მოვიდა, ბიბი მოვიდა. ჰე. მოვიდა. რა მოიგე თოკო? აქ ვინმე ხوارა? არა, ფეთოს. ოპა, პამია. ეს მოკლათ. ბუმ, ბუმ. ხვა, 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 ხვა. ის მოანის მოკდა. ჩემი თავი დავასპაუნოთ. წავიდა, წავიდა. მიდი ჩემო თავო. არ დამაღალატო. უკან დამიბრუნდა ჩემ. თაი ნახე სადაუჩილი იმი ბროკის ტყვია? ბუმ. ვაი, მე თუ ყაქს პრაუტია. არ მოგკლას. წავიდა, წავიდა. სპრაუტი ძლიერია. ვახ.
აიაკა ჩვენთანაა თოკო ვა ბიჭო ამდენი დამაკლო მოკუდა ორი ხელი მოვიკეთ ზედიზეთ ჰიმედია გამოხვედი ისე ისე არ გაჭედი მეგობრებო ეს ჩემი პირველი ვიდეოა მარა ეგ დასაწყისში უნდა მეთქვა ისე მეგობრო აი რა ბრავლერები მყავს ესე იგი შელი ნიტა კოტი ბული ჯესი ბროკი დინამიკი ბოტიკი ბარლი ესე მე და რეგისტრირებული ვარ მეგობრებო აგე აი აგე კოკო როზა ტარელი ჯეკი ბიბი და ჯიმი რა სხვა კაცი აიღე რა ხო უბრალოდ ვაჩვენე მაგრამ ბიბი არ მინდა და ისე ტიკით ვთამაშობ. რადგან მე 5-საც გავხს მეგობრებო და ამ ტიკს შენ 12 რანკზე გადავიყვან დაგემშვიდობებით. და ეს აბა რამდენი წუთია? 6 წუთია. ხო მიდი დროზე, რიდი. დიდი დრო გასო. დროზე, რიდი. ჩაბა. ხო. რანკი ხარ? 11 რანკზე ვარ და 12 რანკზე უნდა გადავიყვანო. რომელზე? 12 რანკზე უნდა გადავიყვანო. ხო და რომელზე ხარ ახლა? 11 რანკი. 11 რანკზე მყავს. ო, ის ჩემნაირი ტიკი მოკალი რა. უნდა. დიახ. სამტრაკამ ჩაბა. ო, თქო მოკდები მე. და შენც მოკდები. არა. არა. ორივე მოგვკლა მინუს 1. რა? ვერ გავიგე. 15 რანკამდე ვითამაშე 20-ში რა ახლა 15 რანკზე მოვიდე. ვარ მე დიდი დრო არის. ეხლა ნიტა ჩავიყვან ყუთს გავხსნი და დავხვდი. მაშინ ვითამაშოთ 13-მდე რა. კაი, მიდი დაიწყო დროზე და დაიწყე. აგე ვიჭო. თო, უკვე დიდი დროა გასული. ماشي. თო. ჯე პირველი ვიდეოა, ჯე ცოტა ხანი, მე ცოტა მოვუმატოთ. მეგობრებო, ისე აგი გონ ტომატო მე და თოკო გადავიღებთ, გიორგიც არის ამ ჯგუფში. გიორგი ჩემო გემატება. ანუ ხაი უბრალოდ გიორგის ახლა არ ცალია, თოკოს ცალია და ამიტომ ვიღებ თოკოსთან. ხარა ერთად მკლა. თოკოა გიორგი. თოკო play against me, რა play against me. აი. ნიტა ყავი. მეგობრო ტელეფონი 22-ზე მაქვს. დროზე. თქოს ხელი და მოვიგოთ ახლა უეჭველი. აბა. აქ ჯეკი არის თქო, ჯეკი. მეგობრ მე რთქვი და რომელი ბრაულერი თვითამაშო? მირჩიეთ. ეს დარელი უნდა მოკლათ რა. ვაიმე, არ. თქო მიშველი. მიშველი. მოკდა. ის მოკდა, მოკვდა. მოკდა. თქვა ხარ? ესე წინ დავისროლოთ, რომ არ დაგხვდეს. მაგრამ რა უშეთ ხედა, ვაი მე იქა. თქო მან დარელია, არ უნდა გაგერაშა. ხარა? გაიქეცი. ვაიმე. დათ. მე დათ მოვიდა. მოგხსდეს ახლა. ესე შეხვია. მიდი. აა, მოგიწევთ აქ. ეკამ შეხოს ოთხდი. ვახ, თოქ ვაქ ჯეკი არის. შენ მაგეთ მიაგეთ. აი მე, ჩაბა. აუ, მახე შივარ, თოქ არ უნდა მოკვდეთ. მოკალი. მოკალი, ჩაბაიღე. ტიკეტები. დაცა. ტიკეტები. მოკო. აბა, მოკალი. არა, დათუ დაასპაუნ. არა, მეორეში გავაჯი, თოქ მთავარია მეორე. აი, გარაშოს მეორე გიყვე.
თავარია მეორე ადგილზე გავდით ეგა. 13 რანგზეც გადავიყვანე. მაგრამ რობა ახლა მე 5 გავხსნი. 5. იმედია, კაცი მინა, თორა თოკა თო ბრავლე. მე მოგვა შეიძლება 3 ხუთი მაქვს. დაი. თოკა ხსნი 5. 1 2 3. ოპა მეგობრებო. მედია, კაცი. კაცი არ მომწე. ხუდია. არაფერი. არ მომწე. არაფერი. კაი მეგობრებო, დღეისათვის მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და გამოწერა. შემდეგ მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში შევხვდებით.